ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა. მოგესალმებით, ეთერშია სპორტული ток-შოუ ესტაფეტა მიკროფონთან ელენე ბილიხოძე. ევროპის სამთრის ახალგაზრდული ოლიმპიური ფესტივალი და ნიკა ეგაძის ტრიუმფი დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი თემა. წარმოგიდგენ ჩვენი სტუდიის სტუმრებს საქართველოს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტი ბატონი მამუკა ხაბარელი, საქართველოს ფიგურული სრიალის ფედერაციის პრეზიდენტი ქალბატონი მაკა გიორგობიანი და ჩვენი ოლიმპიური ფესტივალის ბრინჯაოს მედალოსანი ნიკა ეგაძე. შემოგვერთდით 240-91-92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 -
მთავარი სპორტული მოვლენების მიმოხილვა, კომენტარი, ანალიზი, მიღწევები და განცდილი მარცხი, მედალი და ხალხის აღიარება. ყველაზე ამაღელვებელი და აზარტული სპორტის სამყარო ელენე ბილიხოძის გადაცემებში. სამუშაო დღეებში 8 საათსა და 5 წუთზე, 9 საათსა და 5 წუთზე, 19 საათსა და 15 წუთზე, 22 საათსა და 20 წუთზე, შაბათ-კვირას 22 საათზე, საზოგადოებრივი რადიოს ეთერში. ერთხელ მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ნიკას ტრიუმფს. მოდით ბატონო, უკვე თავდაპირველად თქვენ შეაფასეთ ზამთრის ოლიმპიური ფესტივალი, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და რამდენად დიდი იყო მოლოდინი თუნდაც აი ნიკას აი ამ წარმატების. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მსმენელს. ერზრუმი ზოგადად ძალიან წარმატებული გამოდგა ჩვენი დელეგაციისათვის, ვინაიდან ვიცით, რომ 20 წლიანი პაუზის შემდეგ ჩვენ კვლავ შევძელით და კვლავაც ფიგურულ ციგურაობაში მოვიპოვეთ მედალი ზამთრის ოლიმპიურ ფესტივალზე. რა თქმა უნდა, ბევრი ცოტა скептикурат იყო განწყობილი ზამთრის სახეობების მიმართ, მაგრამ მე ყოველთვის აღვნიშნავდი და ჩვენ ვინც ვართ ჩართული ზამთრის სახეობებში, ყოველთვის ვიძახდით, რომ თანადგომის შემთხვევაში შესაბამისად შედეგი არ დააყოვნებს და ასეც მოხდა. ყველაფერს აკეთებს ფიგურული ციგურაობის ფედერაცია, მისი ხელმძღვანელი, რომ ეს სახეობა იყოს განვითარებული საქართველოში და შედეგიც სახეზია და გვაქვს კიდევაც და ვიმედოვნებთ, რომ მომავალშიც რა თქმა უნდა შედეგები გაიზრდება, ვინაიდან წლევანდელი წელი ჩვენ ამის თქმის საშუალებას გვაძლევს თავისთავად, ვინაიდან ევროპის ჩემპიონატზე მორის ყვითელაშვილმა ძალიან კარგი შედეგი აჩვენა და იქ რაღაცა პატარა ხარვეზები რომ არა შეიძლებოდა იქაც ჩვენ მედალი აგვიღო. ხოლო დაგვირგვინება წლევანდელი წლის უფრო სწორედ დასაწყისის, კარგი დასაწყისის იყო ჩვენი პატარა სპორტსმენი ნიკა ეგაძე, რომელმაც შეძლო და მესამე ადგილი მოიპოვა ზამთრის ოლიმპიურ ფესტივალზე. მე ყოველთვის ვამბობ, რომ ასეთი ტიპის შეჯიბრებები და ზოგადად ოლიმპიური ფესტივალის იდეა და აზრი არის ნაბიჯი დიდი ოლიმპიური თამაშებისაკენ. და ეს ძალიან კარგი იყო, მაგრამ არ შემიძლია არ შევეხო ჩვენი სხვა სპორტსმენების გამოსვლასაც და იცით, რომ ოლიმპიური კომიტეტის დევიზი გახლავთ უკეთ ვიდრე წინა თამაშებზე და ეს იყო ავსტრია ლიხტენშტეინის თამაში ოლიმპიური ფესტივალი და შემიძლია ითქვას, რომ ჩვენი ერზრუმის მონაპოვარი გაათმაგებულად უკეთესია ვიდრე ეს იყო ავსტრიაში. ასე რომ მინდა ვთქვა ჩვენი სამთო მოთხილამურეები, რომლებმაც შეძლეს და ერთმა 18-ე, მეორემ 23-ე ადგილი დაიკავა ლაშა და გიორგი კურტანიძეებმა, 60-ზე მეტ მონაწილეს შორის ეს ურიგო შედეგი ნამდვილად არ არის, ხოლო გოგონებმა ცოტა მოიკოჭლეს, მაგრამ არაუშავს, ესაც მათთვის ძალიან დიდი გამოცდა და გამოცდილება იქნება სამომავლო შედეგებისათვის და ასევე არ შემიძლია არ აღნიშნო ჩვენი სნოუბორდერი, რომლისთვისაც ეს იყო პირველი საერთაშორისო შეჯიბრი, ასე შეიძლება ეწოდოს, პირველად გავიდა იგი საზღვრებს გარეთ და კვალიფიკაციის გადალახვა და მათ შორის 10 ადგილის დაკავება, ეს ურიგო შედეგი ნამდვილად არ არის და ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია. შესაბამისად, ალბათ ამაზე კიდევ ვისაუბრებთ ჩვენ. დღეს გონდა აღმასკომის ხდომა ოლიმპიურ კომიტეტში და აღმასკომის წევრებმა ერთხმად აღნიშნეს, რომ აუცილებელია და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამ სპორტისათვის თანამედროვე სტანდარტების ყინულის მოედნის მშენებლობა.
Քალბატონი მაკას ოცნებაც ახდება, ოცნება, რომელიც ბოლო წლის განმავლობაში მუდმივად ჟღერს და ნამდვილად სასიამოვნოა, რომ აი ამ ფაქტის შესახებ უკვე ძალიან აქტიურად საუბრობს ყველა სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენელი. გილოცავთ ქალბატონ მაკა, მოდი თავდაპირველად ნიკაზე ვთქვა და შემდგომ უკვე ამ სამომავლო გეგმებზე. Сагам მშვიდობის, დიდი მადლობა ელენე მოწვევისთვის. ნიკამ თავისთავად მოლოდინი ჰქონდა ნიკას წარმატების, იმიტომ რომ მისი მომზადება ძალიან სრულფასოვნად მიმდინარეობდა. მთელი წლის განმავლობაში ეს იყო ფიქრობ სწორედ დაგეგმილი და შემდეგ უკვე განხორციელებული მომზადების პროცესი, რომელიც ფაქტიურად შეუძლებელი იქნებოდა ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის თანადგობის სპორტის და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს დახმარების ბათუმში სტანატული საციგურაო მოედნის არსებობის გარეშე და რა თქმა უნდა ნიკას და მისი მწვრთნელის დაუღალავი შრომის გარეშე. მე ბედნიერი ვარ ნამდვილად, რომ ერთობლივმა ძალისხმევამ შედეგი გამოიღო და წარმატება მოუტანა საქართველოს. რამდენად ელოდით და როგორი იყო ეს გზა, რომელიც ნიკამ გაიარა თქვათ ამ შეჭიბრამდე? იყო ფაქტიურად ერთწლიანი ციკლი სრული, იმიტომ რომ ნიკა ასპარეზობდა როგორც გრან-პრის ეტაპებზე, ასევე საერთაშორისო ტურნირებზე, რაც აუცილებელი იყო თქვათ ოლიმპიურ ფესტივალში მონაწილეობამდე. ასევე მან გაიარა საერთაშორისო ტრეინინგ სემინარი უკვე საქართველოს ფარგლებს გარეთ. ყავდა ასევე მოწვეული სპეციალისტი, რომელიც გვეხმარებოდა, ვახო გვეხმარება მურვანიძე როგორც იცით და ფიქრობ, რომ აი სრულად ამ ყველაფერმა შედეგი გამოიღო. ნიკა, მოდი თქვენი ემოციის შესახებ ბრძანეთ საკმაოდ ლამაზი გამოსვლის შემდეგ, როდესაც გახდით ბრინჯაოს მედალოსანი. მე ძალიან მომეწონა ჩემი გამოსვლა. თავიდან არ ველოდი იმას, რომ ავიღებდი მედალს, მაგრამ ეს გრძელი პროგრამის შემდეგ კარგი გამოსვლა უკვე ავიღე ეს მესამე ადგილი. და რატომ არ ელოდი? ანუ მაინც ნერვიულობდი და ფიქრობდი, რომ შეძლებდი თუ არა? არა, პირველი პროგრამის მერე, ანუ იუსილად იყო კარგად, მაგრამ ერთ შეცდომა მქონდა და მაგის გამო აღარ მეკონა, რომ მესამეზე გავიდოდი. და როგორ ფიქრობ, იგივე გრძელ პროგრამაში ეს შეცდომა როგორ და რის ხარჯზე გამოასწორე? როგორ, ანუ გრძელ პროგრამაში შევიკრიბე და მინდა რომ ყველაფერი გამეკეთებინა. კავტომაკა, მოდი თქვენ ძალიან ამ შეცდომის შესახებ. მოკლე პროგრამაში იყო ერთ ელემენტზე დაშვებული შეცდომა, რამაც რა თქმა უნდა დაწია ნიკა უკან, თუმცა იქ რაღაცა ტექნიკური მხარითაც იყო ეს შეცდომა გამოწვეული, ანუ კამერა იყო დამონტაჟებული ცოტა უხერხულად და შესაბამისად მსგავსი გაუთვალისწინებელი ფაქტები უშლის სპორტსმენს გამოსვლის დროს. ხელს სკრინულზე იყო გადმოსული კამერა, სადაც ნიკა ამ ელემენტს ასრულებდა და ხელი შეუშალა რა თქმა უნდა. ის რომ ნიკა არ იყო თქვათ არელოდებოდა საპრიზო ადგილს, მე ფიქრობ, რომ გამპირობებული იყო იმითი, რომ ის წინასწარ ამოწმებს მისი მეტოქეების სიას და სია საკმაოდ სერიოზული იყო და მასზე მეტად გამოცდილი, ბევრად გამოცდილი სპორტსმენები აიღებდნენ მონაწილეობაში. საღამოსად რა თქმა უნდა ჰქონდა ნიკასაც ალბათ ის განცდა, რომ მასზე უფროსები იყვნენ პირველ რიგში და მე უფრო გამოცდილები იყვნენ სპორტსმენები, რომლებიც უკვე არაერთი წელი იუნიორთა მსოფლიო ჩემპიონატზე ასპარეზობდნენ. ამიტომ რა თქმა უნდა ახლა რთული იყო ნიკასთვისაც, თუმცა რით იყო განპირობებული ის, რომ თავისუფალ პროგრამაში მან დაძლია და უკეთესი შედეგი აჩვენა. ნამდვილად იყო იმითი, რომ ნიკას აქვს მებრძოლი ხასიათი, ანუ მიუხედავად იმისა, რომ შანსები ჰქონდა ნაკლები, მან ბოლომდე იბრძოლა, რაც არ გააკეთეს დანარჩენებმა და შესაბამისად წარმატება დარჩა ნიკას. აქვე ვუთხრა ჩვენს მსმენელს, რომ ფაქტიურად ამ შეჯიბრზე ნიკა იყო ყველაზე ახალგაზრდა მონაწილე. დიახ, ხანო 14-დან 16 წლამდე არის მონაწილეების ასაკი და ნიკა იყო იქვე და ზღვარი 14-ის ფაქტიურად ყველაზე ქვედა ზღვარზე იყო. ბატონო, მოდით აი ემოციის შესახებ ბრძანეთ, როდესაც ხართ ტრიბუნაზე, ხართ დელეგაციის ხელმძღვანელი და გრძნობთ, რომ 20 წლიანი პაუზის შემდეგ ისევ გვაქვს ბრინჯაოს მედალი. რა თქმა უნდა, მე სვათაშორის ერთი ფაქტი უნდა გავიხსენო ამის შესახებ, როდესაც დამთავრდა შეჯიბრი, ჩვენ ავიღეთ ბრინჯაოს მედალი. რასაკვირველია, მე დაურეკე ბატონლერის
ოლიმპიურ კომიტეტში იყო, ცოტა საღამო პერიოდი იყო და ვუთხარი მას, რომ ესე ჩვენ ავიღეთ ბრინჯაოს მედალი და მე ვუთხარი კიდევაც ნიკას ბატონელერის რეაქციის შესახებ. ალბათ ძიუდოისტი და მოჭიდავე მსოფლიო ჩემპიონი რო გავხდარიყო, ესე არ გავუხარდებოდა როგორც ნიკას წარმატება, იმიტომ რომ ჩვენ მართლა მოკლებული ვართ სამთრის სახეობებში წარმატებებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს ნაბიჯი იქნება ჩვენი წარმატებებისა. იქაც რა საკვირველია, ძალიან დიდი ემოცია იყო ჩვენი დელეგაციის, სრულად ვიყავით წარმოდგენილი. მინდა გითხრათ, რომ ნიკას მედალში ალბათ დაგვეხმარა ისაც, რომ ბოლო წუთს შემოვიდნენ ჩვენი დელეგაციის წევრები, სნოუბორდის წარმომადგენელი ბატონი ლევანი მშვილდაძე თავის სპორტსმენთან ერთად და მთელი გულით ქართული დროშით გუგულ შემატკივრეთ მის გამოსვლას და ესაც ალბათ ეგრე იყო, ხო ნიკა? ამანაც განაპირობა შენი წარმატება იმ მომენტში. ბატონო მოკაი, რა უნდა გაკეთდეს, რომ ზამთრის სახეობები, რომლებიც წლების განმავლობაში მეტნაკლებად პოპულარული იყო, ხა როდესაც ჩვენ ყავდა ძალიან კარგი თაობა, თქვა სხვადასხვა თაობის და არ ჩამოვთვლი გვარებს და სახელებს, მარტო კობაწაკაძე, კმარა ბატონი კობაწაკაძე, იმისთვის რომ ჩვენ ამ ტრადიციაზე ვისაუბროთ, რა უნდა გაკეთდეს, რომ ისევ აღორძინდეს და ისევ მოვიდეს ეს წარმატება? რა თქმა უნდა, მე დაგეთანხმებით, რომ ჩვენ დიდი ტრადიციები გქონდა ზამთრის სახეობებში, ნუ ახლა ისევე რა მართალია როგორც ზაფხულის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არის ჩავარდნა იმ წარმატებების შემდეგ რაც იყო და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ხელისუფლებას იმის გამო, რომ დღეს ზამთრის კურორტების განვითარების კომპანია ძალიან დიდ საქმეს აკეთებს ზამთრის სპორტის განვითარების სფეროში. ვიცით, რომ ყოველ სეზონზე რამოდენიმე ახალი სასრიალო ტრასა იხსნება საქართველოში, სხვადასხვა კუთხეში, მათ შორის ეს ბაკურიანია, გუდაური, სვანეთი და აჭარის რეგიონი, ეს ძალიან კარგია, მაგრამ მე აუცილებლად მინდა მოუწოდო ასევე სპორტის სამინისტროსაც, რომ ინფრასტრუქტურის განვითარება რასაკვირველია, ეს სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, მაგრამ შესაბამისად აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული ზამთრის სახეობათა სახელმწიფო პროგრამა, რომ მათ უფრო მეტი მხარდაჭერა ქონდეთ და განვავითაროთ ინფრასტრუქტურასთან ერთად შესაბამისად სპორტში ჩართული ადამიანების რაოდენობა გავზარდოთ და მასობრიობა გავზარდოთ. მიდის მუშაობა ამ სახელმწიფო პროგრამაზე, რაღაც ეტაპები დაწყებული? რასაკვირველია, ჩვენ საუბრობთ სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროსთან, კონდა რა თქმა უნდა ოლიმპიურ კომიტეტს ჩვენი ინიციატივები ამ თემასთან დაკავშირებით. ეს მუშაობის პროცესია, აქტიური ფაზა, შესაბამისად რა თქმა უნდა მზაობა არის სპორტის სამინისტროს მხრიდანაც, იმიტომ რომ როდესაც კეთდება და რამოდენიმე ათეულობით მილიონი ლარი ხარჯება ინფრასტრუქტურის განვითარებაში და ეს არის ძალიან კარგი, რასაკვირველია, ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა მივყვეთ სპორტის განვითარების კუთხითაც. ვინაიდან ტურიზმის განვითარება საქართველოში რასაკვირველია ეკონომიკის თვალსაზრისით ძალიან კარგია, მაგრამ სპორტული ტურიზმის შესაბამისობაში უნდა მოდიოდეს ამასთან, ვინაიდან ისაც არანაკლებ წვლილს შეიტანს თვითონ ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში. შესაბამისად წეღან ვისაუბრეთ ჩვენ, რომ ეს კი ჩვენი რელიეფი და მთის კურორტები გვაძლევს იმის საშუალებას, რომ განვითარდეს სამთო-სათხილამურო კურორტები, სამთო-სათხილამურო ინფრასტრუქტურა, მაგრამ რაც შეეხება ყინულის სახეობებს, ვიცით, რომ ბათუმში გვაქვს ერთი სრულყოფილი სტანდარტული მოედანი და მეთანხმება ქალბატონი მარიამი და სხვაგან თბილისში არის შესაბამისად პატარა ზომის ყინული, ხოლო არა გვაქვს თბილისში ყველაზე დიდ ქალაქში, სადაც მილიონზე მეტი მაცხოვრებელია, არ არის საერთაშორისო სტანდარტების მქონე ყინული. ასე რომ ეს არ მარტო ფიგურული ციგურობის განვითარებას კი არ შეუწყობს ხელს, ეს ყველა იმ სახეობას განავითარებს საქართველოში, რომელიც ყინულთან არის დაკავშირებული. ჩვენ და თქვენთანაც ყოფილან ეთერში ჩვენი ყინულის ჰოკეის წარმომადგენლები, ისინი აბსოლუტურად თავის ენთუზიაზმით ახერხებენ ყველაფერს. თავისი არ აქვს, ეხლა ამ ბოლო დროს დაიწყეს ბათუმშიც ვარჯიში, ბაკურიანში მას ხელით გაკეთებული ყინულის მოედანი აქვს, რასაც თვითონ ფიზიკურად შრომობენ და ბუნებრივად იყინება, მაგრამ ეს ხო დელი წლით არ არის, ეს როდესაც სეზონი მთავრდება დაახლოებით 2-3 თვე, 3 თვეც არა, 2 თვე ყოფნის ეს ბუნებრივი ყინულის მოედანი. ასე რომ ვფიქრობ, რომ საქართველოში ზამთრის სახეობების წარმატება და განვითარება შესაძლებელია და ნამდვილად არ არის რთული, თუ ჩვენ რა თქმა უნდა ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვებით ყველა იმ პროცესს, რაც აუცილებელია. და პირველ ეტაპზე მე მინდა აღვნიშნო, წეღანაც თქვი, რომ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ყინული სპორტის სახეობებისათვის სტანდარტული ყინულის არენა, რომელიც მე დარწმუნებული ვარ, რომ აშენდება თბილისში. ეს ძვირადღირებული პროექტია, ბატონო მოკა?
ამაზე მე ალბათ მარიამიც მომეხმარება, ვინაიდან არის სხვადასხვა ტიპის პროექტები, რომელიც შესაბამისობაში არის. ჩვენ პირველ ეტაპზე რაზეც ვსაუბრობთ, ის რომ სტანდარტული ყინული უნდა კონდეს და მათ შორის ორ დარბაზიანი სავარჯიშო და საშეჯიბრო მოედნებით. საშეჯიბროს მე ვფიქრობ, რომ დაახლოებით 2500-დან 3500 მაყურებლამდე ტრიბუნა ჭირდება აუცილებლად, რომ ჩატარდეს იქ საერთაშორისო შეჯიბრებები და მე დარწმუნებული ვარ მათი კონტაქტებით, რაც აქვს პირულ ციგურობას, ეს სავსებით შესაძლებელია, რომ ჩვენ მოვიპოვოთ საერთაშორისო შეჯიბრის ჩატარების უფლება საქართველოში. და ყოველ შემთხვევაში იაფი სიამოვნება ნამდვილად არის, საკმაოდ ძვირიანია, მაგრამ კიდევ ამბობ, ეს აუცილებელია მასობრიობისთვის, იმიტომ ვიცით, რომ ყინული ჯანმრთელობისთვის არის იდეალური და ამას ექიმებიც კი ნიშნავენ ხშირ შემთხვევაში ბავშვებისთვის, ვისაც პრობლემები აქვს ასთმის და სუნთქვის, სასუნთქი გზების პრობლემები, ვისაც აქვს, ეს ინიშნება ექიმების მიერ. ასე რომ ეს აუცილებლად გასაკეთებელია და ეს მნიშვნელოვანია. და ეს იქნება, შეიძლება ითქვას, ერთგვარი კომერციული პროექტიც, რომელიც რაღაც ეტაპზე უკვე მოგებაზე წავა და იგივე მის განვითარებაზე და კიდევ უფრო წინსვლაზე შეგვეძლება ამ ფინანსური შემოსავლით საუბარი. შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფოს დასჭირდება ერთჯერადად თანხის ჩადება იმისათვის, რომ ეს აშენდეს, ხოლო ყინული იმდენად კომერციულად მონგებიანია, რომ იგი თავისთავად შეინახავს, არა მარტო შეინახავს, არამედ შემოსავალიც კი იქნება ეს სახელმწიფოსათვის. ჩვენ გქონდა შეხვედრა ერზრუმში საერთაშორისო ყინულის ფედერაციის წარმომადგენელთან, რომელმაც თავად დაადასტურა, რომ არ ყოფილა ქვეყანა, სადაც კი აშენებულა ყინულის არენა და ის ფინანსურად წამგებიანი ყოფილიყო სახელმწიფოსთვის. ეს არის მომგებიანი და დარწმუნებული ვარ, რომ ამას ჩვენ მალე შევძლებთ ყველა ერთად. ქაოტომაკ, ალბათ ძალიან ბევრი ნიკას მეტოქისთვის და მწვრთნელისთვის წარმოუდგენელია ის გარემო, რა გარემოშიც ემზადება ნიკა, თქვა თბილისიდან ბათუმში, ბათუმიდან თბილისში და ასე შემდეგ, და არის ეს წარმატება. ნამდვილად მკითხულობდნენ, მით უმეტეს წარმატებული გამოსვლის შემდეგ მოდიოდნენ და გვეკითხებოდნენ, სად ემზადება ნიკა, იმიტომ რომ როგორც იცით, ელენე წლების განმავლობაში ყოველთვის საქართველოში ეს იყო, რომ ქართველი სპორტსმენები საქართველოს ფარგლებს გარეთ ემზადებოდნენ, ეს იყო რუსეთი, ამერიკის შეერთებული შტატები. შესაბამისად ნიკა არის ფაქტიურად აქაც საღაცა პიონერი, იმიტომ ეს არის პირველი ქართველი ციგურავე, რომელიც საქართველოში მომზადდა მთლიანად და საქართველოდანვე გაემგზავრა საერთაშორისო ტურნირზე და მიაღწია წარმატებას. მას ქართველი მწვრთნელის ზრდის და ნიკას ჰქონდა ძალიან დიდი ჩავარდნა, რაც სპორტში ფაქტიურად დამღუპველია. ორ წელიწად ნახევარი მას არ ჰქონდა შესაძლებლობა ყინულის თბილისში, როცა იმყოფებოდა, არ ჰქონდა შესაძლებლობა ყინულის მოედანზე მომზადებულიყო, რადგან არ იყო უბრალოდ თბილისში სარემონტო სამუშაოების გამო და ელი იყო თბილისის საციგურაო მოედანი. და ეს პერიოდი სპორტსმენისთვის ნამდვილად ძალიან რთული და დიდი პერიოდია სპორტში და ჩემთვისაც და ყველასთვის წარმოუდგენელი იყო. ნიკა ერთგვარი ექსპერიმენტი იყო ჩვენთვის, როდესაც მოგმართეს მშობელმა და ნიკამ გადაწყვიტა თვითონ, რომ ბათუმში გადმოსულიყო და როდესაც მოგმართეს, ჩვენ ფაქტიურად რაღაცა გამონაკლისის სახით დავშვით, იმიტომ რომ ორ წელიწად ნახევარი სპორტსმენი არ ვარჯიშობდა, რა თქმა უნდა, იქ რაღაცა პროგნოზის გაკეთება ან დაპირება იმისი, რომ ის შეძლებს ამ ყოველფრის ანაზღაურებას, დანაკლისი წლების ანაზღაურებას და მეორე პლუს კიდე თქვა. ძალიან რთული იყო, მაგრამ პირველ რიგში მისი მწვრთნელის ლელა ჩოფიკაშვილის ძალისხმევით და ალბათ პროფესიონალიზმის დამსახურებაა ის, რომ ნიკამ არამარტო აინაზღაურა ის დანაკლისი, არამედ დღეს ლიდერობს თავის თანატოლებში. ეს რა თქმა უნდა ძალიან რთული იყო და ალბათ ეს კიდევ ერთხელ უსმევს ხალხს იმას, რომ ნიკა ძალიან ნიჭიერი სპორტსმენია, თუმცა ყველანაირ ნიჭს, ხელშეწყობა და განვითარება სჭირდება და შრომა სჭირდება, რა თქმა უნდა, ამის იმედი გვაქვს, იმიტომ რომ ნიკა ძალიან მომტომებულია, დანარჩენი უკვე ჩვენზეა დამოკიდებული, რამდენად შევძლებთ, რომ მას ხელი შეუწყოთ წინსვლაში და უფრო დიდი წარმატებების მოლოდინში. ნიკა, მოდით თავად ბრძანეთ, რატომ გადაწყვიტეთ მაინდამაინც ფიგურულ ის რეალი? მე არ გადამიწყვეტია, დედა ჩემს მოსწონდა და мама ჩემსაც მოსწონდა ეს სპორტი და შემიყვანეს. ანუ ეს იყო მშობლების გადაწყვეტილება და აი როდის მიხვდი უკვე, რომ ეს იყო შენი სპორტის სახეობა? თავიდან არ მომწონდა ეს სპორტი, მაგრამ მე ის ნახტომები რომ დავიწყეთ, მაშინ მომეწონა.
Anu mainz, kautomaga, mainz mshoblis faktori aris mishnelovani, rodesats bavshvi irs am gadatsqobile. Albat, imetaro ro me chem shemtkhovashi ase ari qo, magra makhra gurs nikapoeba da mshoblis faktorsas ratsman zalyan didi mishnelova ak. Tumtsa dges nika aris chveni patara marjona mkheli, imetaro imkhela informatsias flops. Dges markhla zalyan uqors, kho ese nika. Anu gasakutrebulat ragatsa da soret aman ganapiroba, albat is ro man shezlo აი ამ ყველა სირთულეების შემდეგ ახლა წარმატების მიღწევა, იმიტომ რომ მას ძალიან აინტერესებს ზერთი ძალიან ბევრს რომელს მე ძალიან აინტერესებს ინფორმირებულია ყველა დეტალი, თუ კი რამე გვაინტერესებს ნიკას ვეკითხებით. ნიკა, რა სიახლეა ახლა აი ყველა ფრის საქმის კურსში? სმენელი გველოდება, მოდით მას მოსმინოთ. გისმენთ, გამარჯობა. ალო, მოგესალმებით. მოგესალმებით, ჩემო კარგო, ყველას და ძალიან გაგვახარა ჩემო ნიკა. ჩვენო პატარა ვაცილმა კაცმა და იმედია რომ იმედია მომავალში უფრო მეტი და მეტი სიხარულს მოგვანიშნებს შენ ნიკა. ენაცალე შემიტარ. ახლა თქვენთან ერთი შეკითხვა თუ შეიძლება. აი ესეთი. ჩვენთან რო აღარ ისმის რაღაც ეს ბოლო წლებია გედევანეშვილი გავიდა სპორტიდან? დიახ, ძალიან დიდი მადლობა. არა არა, ერთი სამი. კი ბატონო, ბძანეთ მაშინ. ხო, ისა, ჩემო ელენე. ჩვენთან ერთი შეკითხვა კიდე. იმდენ რამდენიც გეკითხები, სულ გამარჯვებულია ჩემი ნანა. ჩვენი. ამჯერად უნდა გითხრათ, რომ წააგო უკვე, წააგო ჰარი კადრონოვათან, მაგრამ ხვალ განმეორებითი პარტია იმედია ის შეძლებს გათანაბრებას და შემდგომ უკვე დამატებით პარტიაში იბრძოლებს მსოფლიოს ჩემპიონატის ნახევარფინალური საგზურისთვის. რა შეეხება კიდევ ერთ მსმენელი, დიახ, ქავატო მაგა, მოდით ელენე გედევანიშვილს ებრძანეთ. ელენემ დაასრულა თავისი სპორტული კარიერა და რა ვიცი, ხა უკვე ხა პირად თორებით არის დაკავებული. კი ბატონო. ბატონო მოკას, დღეს საკმაოდ ემოციური იყო, როდესაც ბატონმა ლერი ხაბელოვმა ნიკას და მის პირად მწვრთნელს ასე ვთქვათ, სიურპრიზი მოუწყო. ეს იყო ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელთა ერთობლივი გადაწყვეტილება და ფულადი პრიზით დაჯილდოდა. ეს არის, ანუ იმ მშობლებისთვისაც რაღაც ერთგვარი სტიმული, ვინც ამგვარი რისკზე მიდის, იმიტომ რომ გადაცემის დაწყებამდე ვსაუბრობდით, რომ ფაქტურად მშობლების მიერ გაღებული ძალიან დიდი ხარკია, როდესაც თბილისიდან ბათუმში, ბათუმიდან თბილისში და აი ესე უწევს მას წურთნა. და ეს რომ უკვე თუნდაც ფულადი პრიზი დაჯილდოვდება, პრემიას მიიღებს და სახელმწიფო ზრუნავს უკვე მასზე, ძალიან მნიშვნელოვანია. რასაკვირველია, სპორტმენისთვის ეს უმნიშვნელოვანესია, მისი მწვრთნელისთვის არის მნიშვნელოვანი. მშობლისთვის პირველ რიგში, ვინაიდან ის გაღებული ინვესტიცია, რომელიც ბავშვისთვის არის გაკეთებული და მშობელს მართლა მოუწია რაღაცების დათმობა იმის გამო, რომ ჩვენ არა გვაქვს დღეს თბილისში სტანდარტული მოედანი, მოუწიათ მათ ბათუმში გადასვლა საცხოვრებლად. და რასაკვირველია, ეს სიხარულის მომნიჭებელია, როდესაც დაგიფასდება შენ ესეთი ღვაწლი შენი შვილის მიმართ და შენი ქვეყნის მიმართ პირველ რიგში, რა თქმა უნდა. ზუსტად ეს იყო, მე მინდა გითხრათ, რომ ოლიმპიური კომიტეტის ძალისხმევით და რასაკვირველია, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს მხარდაჭერით ჩვენ მოვახერხეთ და ოლიმპიური ფესტივალი შევიდა ოფიციალურ საპრემიო ნუსხაში. ეს აქამდე არ იყო გაკეთებული, მინდა გითხრათ, და ზუსტად თბილისი 2015-ის წინ, სანამ ჩვენ ჩავუმასპინძლებდით ასეთ დიდ ღონისძიებას, ჩვენი ინიციატივით თხოვეთ შესაბამის უწყებას სპორტის სამინისტროს და სამთავრობო დადგენილებით მოხდა შემდეგი, რომ ოლიმპიური ფესტივალები, როგორც ზაფხულის, ასევე ზამთრის შევიდა საპრემიო ნუსხაში. ჩვენ დღევანდელი ჩვენი პატარა წახალისება ეს ოლიმპიური კომიტეტის მიერ გაკეთებული პატარა საჩუქარი იყო ნიკასთვის და მისი მწვრთნელისათვის, ვინაიდან მწვრთნელის ღვაწლი ამ შემთხვევაში ძალიან დიდია. ვინაიდან თუ არა ძლიერი მწვრთნელი, სპორტსმენი დიდ წარმატებას ვერ მიაღწევს, ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და მე მითუმეტეს ამისი მომსწრე ვიყავი ყოველთვის. ასე რომ სახელმწიფოსგანაც ნიკა მიიღებს შესაბამის პრემიალურ თანხას. ეს სავარაუდოდ იქნება წლის ბოლოს, როგორც ესე ხდება ხოლმე, როგორც წესია. ჯერ მას წინ აქვს ბევრი შეჯიბრებები და მე იმედი მაქვს, რომ ხალისებს მის ყულაბას, მედლებისას და შესაბამისად საპრემიო თანხაც გაიზრდება მის სასარგებლოდ. სახელმწიფოსგან მიიღებს იგი პრემიალურ თანხას, ასევე მიიღებს მისი მწვრთნელიც და შესაბამისად ექიმიც, თუ არის რა თქმა უნდა მათთან ერთად. ასე რომ წახალისება მისი ასაკისათვის საკმაოდ მსუყე იქნება და იმედი მაქვს, რომ ესაც ხელს შეუწყობს მის მომავალ წარმატებებს. ქავატომაკა, მოდით მომავალი შეჯიბრებების შესახებაც ვწანეთ.
შემდეგ კი ალბათ იქნება საერთაშორისო ტურნირი. შემდეგ უკვე ზაფხულში მოემზადება გრან-პრის ეტაპებისთვის. ორ ეტაპზე გამოვა წელს ნიკა და სავარაუდოდ ამით დასრულდება წლევანდელი სეზონი. ჯერჯერობით დაგეგმილი მხოლოდ ეს გვაქვს. ნახოთ, დანარჩენი სპორტსმენების გამოსვლაზეც არის დამოკიდებული, რადგან ჩვენ უკვე მომავალ ევროპის ჩემპიონატზე ორი ადგილი გვაქვს, რაც მორის ყვითელაშვილის მეექვსე ადგილზე ევროპაზე დაკავებულმა მეექვსე ადგილმა საქართველოს ორი ადგილი მოუტანა ევროპის ჩემპიონატზე ვაჟებს შორის. შესაბამისად, იმეც ვიტოვებთ, რომ დანარჩენი სპორტსმენებიც წარმატებით იასპარესებენ, რაც დამატებითი ლიცენზია იქნება საქართველოსთვის. მოდით მორისის შესახებაც ვბზანეთ. ეს მეექვსე ადგილი შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი წარმატებაც კი არის ჩვენთვის. ეს ძალიან დიდი წარმატება არის ჩვენთვის, გამომდინარე იქიდან, რომ მორისი ფაქტიურად რეიტინგის გარეშე იყო ტრანსფერის განხორციელების შემდეგ. სპორტსმენს არ ჰქონდა უფლება საერთაშორისო ტურნირებზე ასპარეზობით საქართველოს სახელით. შესაბამისად, ფაქტიურად მხოლოდ ერთი ტურნირის შესაძლებლობა მოგვეცა და შემდეგ უკვე გაემგზავრა ევროპის ჩემპიონატზე. მას არ ჰქონდა არც გამოცდილება, არც რეიტინგი და მიუხედავად ამისა, იგი ათეულში შევიდა სამწუხაროდ. ევროპის ჩემპიონატზე ვერ მოხვდა წილისყრით ჩვენი საერთაშორისო კატეგორიის საჯი, რამაც გარკვეულწილად განაპირობა ის, რომ ჩვენ ძალიან ახლოს ვიყავთ საპრიზო ადგილთან, ასე რომ ფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენ ძალიან პერსპექტიული და იმედის მომცევი თაობა გვესდება. მოდით სხვების შესახებაც ბრძანეთ, ნიკას თანატოლები, რომლებიც მასთან ერთად ემზადებიან ბათუმში. ნიკასთან ერთად ბათუმში ემზადებიან ძალიან კარგი იმედის მომცემი სპორტსმენები, მათაც აქვთ ახლა საერთაშორისო ტურნირები დაგეგმილი. ბუდაპეშტში, როგორც მოგეხსენებათ, იასპარესეს უკვე და ძალიან წარმატებით, ფაქტიურად ყველა საკრებულო კატეგორიაში ლიდერებში იყვნენ ჩვენი სპორტსმენები, რაც რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ხაზს უსმევს იმას, რომ საქართველოში შეიძლება ჩვენივე კადრებით, ჩვენივე პროფესიონალი კადრებით შესაბამისი ხელშეწყობის შემთხვევაში გაიზარდოს ძალიან წარმატებული თაობა. ბათუმში ვისარგებლებს შემთხვევით აღნიშნავ, რომ ქალაქ ბათუმის მერიისგან ძალიან დიდი მხარდაჭერა აქვს ჩვენი სპორტის სახეობასაც და სპორტსმენებსაც, რაც რა თქმა უნდა ისახება შემდეგ უკვე შედეგებში. ბატონო, არა მხოლოდ თქვათ ამ შემთხვევაში ფიგურულ სრიალზე, ალბათ სამთრის სახეობის ყველა მწვრთნელს განსაკუთრებული ყურადღება სჭირდება და განსაკუთრებული დამოკიდებულება უნდა იყოს მათ მიმართ, იმიტომ რომ ამ იგივე ბაკურიანში გუდაუში ძალიან ბევრი მათგანი მიმობნეულია. და ალბათ რაღაც ერთგვარი სახელმწიფოს პროგრამაც კი უნდა შეიქმნას, რომ ეს ადამიანები არ დაიკარგნონ და სუსტად ამაზე ვსაუბრობდით, რომ საერთოდ ზოგადად მწვრთნელის დატვირთვა სპორტსმენისათვის არის ძალიან დიდი, როგორც ზამთრის სახეობებში თავისთავად, ისე ზაფხულის სახეობებში. და ზუსტად ამაზე არის ზამთრის სახეობების განვითარების პროგრამა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ერთობლივ მსჯელობას ამდილად ეკნება შედეგი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროსთან ჯელობთ ამ თემასთან დაკავშირებით. სანამ ჩვენ გავემგზავრებოდით ერზრუმში, მინისტრიც ესწრებოდა ჩვენს გაცილების ცერემონიალს და მანაც აღნიშნა, რომ აუცილებელია არსებობდეს ზამთრის სპორტის განვითარების პროგრამა, რომელიც სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამა იქნება, როგორც აქვს დაუშვათ რაგბს, როგორც აქვს ძიუდოს, როგორც აქვს ჭიდაობას, ფეხბურთს და ასე შემდეგ. უნდა იყოს, მიუხედავად იმ ტრადიციების მქონე ქვეყანას, როგორიც საქართველოა, იმ რელიეფის მქონე ქვეყანას, როგორიც საქართველოა, იმ თაგორიანი ადგილები, რა თუ შეუძლია დაუშვათ ავსტრიელს, შვეიცარიელს, გერმანელს, ჩვენ შეგვიძლია, იმიტომ რომ ზამთრის სპორტი თავისი არსით რისკიანი სახეობა, როგორც ტრამპლინი, ისე სამთო-სათხილამურო, ისე როგორც ფიგურული ციგურაობაც, ეს ყველა სიჩქარესთან, სისწრაფესთან ასოცირდება და ჩვენ რისკიან სპორტთან მიმართებაში უფრო ვაჟკაცურ სპორტთან, რასაც ჰქვია, გვაქვს მიდრეკილება ამისი და შედეგებიც გვაქვს ასეთ სახეობებში. ასე რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ შესაბამისი ხელშეწყობის შემთხვევაში, რომელიც იქნება, მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ მივახწევთ ძალიან დიდ შედეგებს და ზაფხულის სახეობებს, ამას რა თქმა უნდა დრო ჭირდება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, არ ჩამოუვარდებით მომავალში.
ბატონო მამუკა, დღესვე, როდესაც დასრულდა თქვათ ეს საზეიმო ცერემონია, თქვათ ამ სპორტსმენების მიღების, თქვენთან ოლიმპიურ კომიტეტში, საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის მიერ გამოგზავნილი ზამთრის 23 ოლიმპიურ თამაშებზე ოფიციალურ მოწვევის დოკუმენტზე ხელმოწერის ცერემონიაც გამართა. მოდი თქვათ ამ ზამთრის ოლიმპიური თამაშების შესახებაც თქვათ, როგორია თქვენი მოლოდინი? პიონჩანგისთვის საკმაოდ აქტიურად ვემზადებით უკვე რამოდენიმე წელი. ფაქტიურად, როგორც ვიცით, ჩვენ როგორც კი დასრულდება ოლიმპიური თამაშები, ეს იყო სოჩი, ჩვენ მეორე დღესვე, ანუ როგორც წესი, იწყება ახალი 4-წლიანი ციკლი მომზადებისა. მაქსიმალურად, რაც შეიძლება ოლიმპიური კომიტეტის მხრივ, ჩვენ ვედეკით გვერდში ზამთრის სახეობათა ფედერაციებს და მზადება აქტიურ ფაზაშია შესული, ვინაიდან ვიცით, რომ ამ წელს იწყება სალიცენზიო ტურნირები. იმედები, სიმართლე რომ გითხრათ, და პროგნოზები დამაიმედებელია, ვინაიდან იცით, რომ შაშან წინა ოლიმპიურ თამაშებზე როგორც რაღაც სოჩში ჩვენ 4 მონაწილე ყავდა. და მინიმუმ 4 მონაწილეს ეხლაც ვარაუდობთ, თუ სიტყვაზე ვამბობ, ეხლა გვაქვს ვარაუდები და პროგნოზები, რა თქმა უნდა, ფიგურულ სიგურაობაზე, თუ მოახერხეს წვილმაც მოხვედრა ოლიმპიურ თამაშებზე. დარწმუნებული ვართ, რომ მორისი შეძლებს ლიცენზიის მოპოვებას, იმიტომ რომ გვაძლევს მისი გამვლილი შეჯიბრებები, მისი გამოსვლა თუნდაც ბოლო ევროპის ჩემპიონატზე, როგორი შემართებით გამოვიდა, გვაძლევს იმის ვარაუდის საშუალებას, რომ თქვათ, რომ იგი შეძლებს ლიცენზიის მოპოვებას. ასევე ციგაში ძალიან კარგად იმზადებიან ჩვენი სპორტსმენები, ჩვენი მოციგავეები, მართლა ძალისხმევას არიშურებს ფედერაციის პრეზიდენტი ფელიქს გუმარიდაშვილი და იმედები გვაქვს იქიდანაც, ვინაიდან ის ქულები, რომელსაც ეს სპორტსმენები ყოველ შეჯიბრზე აგროვებენ, შესაძლებლობას ნამდვილად მოგცემს ჩვენ ლიცენზიის. ასევე ველოდებით სამთო-სათხილამურო სპორტიდან როგორც ვაჟების, ასევე გოგონების ლიცენზიებს და იმედი გვაქვს, ნუ სულ მინიმუმ 4 სპორტსმენი მაინც გვეყოლება. მაქსიმუმის შემთხვევაში შეიძლება 7 სპორტსმენამდეც კი ავიდეთ. ასე რომ მინდა კიდევ ერთი რამე აღვნიშნო, რომ საერთაშორისო ოლიმპიურ კომიტეტს, რა თქმა უნდა, ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტთან ერთად აქვს სასტიპენდიო პროგრამა, სოლიდარობის ფონდიდან მოდის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტისა და ჩვენი პოტენციური ლიცენზიანტები, ესე შეიძლება ითქვას, იღებენ საკმაოდ კარგ თანხას ოლიმპიადამდე. ეს გახლავთ თითოეულ სპორტსმენზე $1,500 ოდენობით, რომელიც წამახალისებელია შემდგომში მათი ლიცენზიების მოპოვების კუთხით. ასე რომ ამაშიც არის გვერდში დგომა, როგორც ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის, ისე საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტისა. და ნახოთ, დანარჩენი მზადების პროცესი, მე მგონი, უპრობლემოდ მიმდინარეობს. ჩვენ შესაძლებლობის პარკებში ყველაფერს ვაკეთებთ, რომ გავეხმაროთ ფედერაციებს და იმედი გვაქვს, რომ გავაუმჯობესებთ სოჩაში არსებულ ლიცენზიების რაოდენობას და პრომეთლი იქნება წარმოდგენილები კორეაში. კი ბატონო, ქავატო მაკა, მოდი ძანეთ რა ეტაპები უნდა გავიაროთ, რომ თუნდაც წყვილებში ლიცენზია გქონდეს და მორისიც იყოს ამ ოლიმპიური თამაშების მონაწილე. მაგის მიემგზავრება ახლა ერთ საერთაშორისო ტურნირზე, ეს რეიტინგო ტურნირია მსოფლიო ჩემპიონატამდე. უკვე მსოფლიო ჩემპიონატზე გათამაშდება პირველი პაკეტი ლიცენზიების და მე იმეც ვიტოვებ, რომ იგი წარმატებითი ასპარესებს და მსოფლიო ჩემპიონატზევე შეძლებს ლიცენზიის მოპოვებას. Ну, თუ თქვათ, ეს არ მოხერხდა, შემდეგ უკვე სექტემბერში ქალაქ ობერსდორფში გათამაშდება დარჩენილი 5 ლიცენზია ერთეულებში და ცეკვებში. ჩვენი მოცეკვავეთა წყვილიცი ასპარეზებს სოფლიო ჩემპიონატზე, ისინი შეეცდებიან უფროსები, რომ სოფლიოზე მოიპოვო ლიცენზიები, თუ არა, ისინი გაემგზავრებიან უკვე ორი წყვილი ჩვენი იუნიორთა და სინიორთა მოცეკვავეთა წყვილი გაემგზავრება ობერსდორფში და იქ ეცდებიან, რომ მოიპოვონ ლიცენზიები. რა ადგილებია საჭირო თქვათ? ადგილები რთული იქნება, იცით როგორ არის, სოფლიო ჩემპიონატის შემდეგ ძირითად ლიცენზიებს ვინც მოიპოვებს, შემდეგ რჩება 5 ადგილი. ანუ იმ ძირითადის გარდა 5 ადგილი, ანუ ბიჭებში სადღაც 19-ია სოფლიო, შემდეგ კიდე 5 და უკვე იქ 5 ადგილების მიხედვით არ არის, იმიტომ რომ იცით როგორ არის, შეიძლება იმ ტურნირში მონაწილეობდეს უკვე ის სპორტსმენები, რომელსაც ლიცენზიები მოპოვებული აქვს, ანუ ისინი აღარ ჩაითვლებიან შესაბამისად, აქ ადგილს იმდენად მნიშვნელობა არ აქვს რა, უკვე შემადგენლობას ექნება მნიშვნელობა და ნუ ფაქტია, რომ იქაც უნდა გაგვიმართლოს ამ შემთხვევაში.
Nika, ai cauat un magam, tânărul păcătuit, cola informația splops răcte pentru rocolota. Apa e xagut chiar, rocoria șenit cu atât cât mă bida, am cât mă bismi xagut, răs picrob da, să dundai po șenit ave. Cu atât de sâtc axte tîi campioni. Ai șemdegi șenit cât mă bia, ai aspect mă, ai am olimpiadi șemdeg, șenit tavari mizani rari sâxla, șemdegi mizani. Jel anu albatis raime saite soli soli bine, vada mene mîndarom cargat sarmot ge grand prize, ori grand prize. Anu grand priari se cam etapzeta. Antli anu bășii picroprom tîi campioni cât mă bia, olimpiada se vede cât mă ipoi pocros meta. Să îi rodi să am informația sîți epcholme avle epcholme paralas romia ia mascava că câte se cava un job se. Tu își romefki. Tu își romefki anu. Ძალიან სიტყვა ძუნწია, მაგრამ შრომელი, ხო ქალაქო? ძალიან შრომელი, ნიკა ნამდვილად გამორჩეულად შრომელი სპორტსმენია, რომელსაც მისი მწვრთნელი ხანდახა პერიოდულობით ეუბნება, რომ მეტი აღარ არის საჭირო, მაგრამ ნიკა მაინც ძალიან დატვირთულად შრომობს, ანუ თავდაუზოგავად და ეს მის შედეგებშიც ისახება. ასე რომ მეც ვიტყოდ, რომ მას აქვს ძალიან დიდი მიზნები და ამისთვის აუცილებლად მიაღწევს. Nică ar gbezrdeba martla i rodisac geobnebia ro ahar ahar gaak eto tu mai sul ginda ro iuargisho dar ragac geobnebica gsta sahuri sul ginda ro iuargisho brazdeba ro ceaunebia ro ahar iuargisho brazdeba protestcam tu m-sa hovrat ca de ham tsrtneli picrob nu ichi s-s gansaz huli tkuat martishebis raodenoba da ro ceaunebia ro sakmalisia nika chota ganaqenebuli akhome da mains moitkhos ro kide gaartsa tsa aseti shekhedulba aqsto bimartuleba me dartsmnebuli va ro ეს შედეგზე აისახება მომავალში. ნიკ არის თან თით როგორ არის რაღაცნაირად მაგალითია ეხლა ყველა იმ მოზარდი თაობის რომელიც საქართველოსში ვარჩიშობს მართლა სამაგალითოა ამ ბავშვებისთვის ისინი ცხდებიან რომ ანუ ჩვეულებრივად შეიძლება მათაც მიაღწიონ ამ დიდ წარმატებას იმიტომ რომ ისინი ერთგუნდად ვარჩიშობენ და ფიქრობ რომ ნიკა მათი ასე ვთქვათ უფროსი მეგობარია ამ შემთხვევაში არ არის ასე კობრა დიდი განსხვავება, მაგრამ სამაგალითო არის ამ ბავშვებისთვის თავისი თუნდაც აი ამ мотиваციით, ამ მიზან დასახულობით ის ძალიან კარგ მაგალითს აჩვენებს თავის გუნდელებს. ბატონო მამკა, როდესაც თქვენ ავლებთ პარალელს და თუნდაც აი ამ ოლიმპიურ ფესტივალზე ვთქვათ ჩვენი მეტოქეების შედეგებს აფასებთ, რამდენად რეალურია რომ ჩვენ ძალიან მალე ზამთრის სახეობებში გვყავდეს ოლიმპიური ჩემპიონი, პრიზიორი და ასე შემდეგ. Დღევანდელი მონაცემებით თუ მიმშელებთ, რასაკვირველია, ეს ერთ წელიწადში და ორ წელიწადში არ მოხერხდება თავისთავად, ვინაიდან ეს ადამიანები, რომლებიც ჩართულები არიან ამ სახეობებში და იხარჯება მართლაც კოლოსალური თანხები სხვადასხვა ქვეყნების მხრიდან. Მე მარტივ მაგალითს მოვიყვან, როდესაც ვიყავით ჩვენ სოჭის ოლიმპიურ თამაშებზე, გამომგზავრების დროს ავსტრიის დელეგაცია მიემგზავრებოდა სახლში და ჩემ თვალწინ ოლიმპიურ სოფელში შემოიტანეს 4 დიდი კონტეინერი. რითაც იყვნენ ისინი ჩამოსულები, იქ შევიდა მთელი მათი მოწყობილობები, სავარჯიშო ტრენაჟორები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რასაკვირველია, ჩვენ ჯერ შორს ვართ აქედან. თუმცა ის პოტენციალი, ის შემართება, აი წერავს საუბრობდით ჩვენ ნიკას შემართებაზე, რომ მას უყვარს ვარჯიში და მიზანსწრაფულია. ეს არის მთავარი, მე დამერწმუნეთ, იმიტომ რომ როდესაც ესეთი მიმართულება აქვს ახალგაზრდა სპორტსმენს, ის შედეგს ყოველთვის მიაღწევს. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, პატარა ბავშვისთვის, რომელმაც გამოიცვალა საცხოვრებელი ადგილი და თავის მშობლიური ქალაქიდან გადავიდა მეორე ქალაქში საცხოვრებლად და ეს მე როგორც ვისაუბრეთ ჩვენ, ეს რო არ მომხდარიყო, ალბათ ბავშვს დეპრესია დაემართება, იმდენად უყვარს მას თავისი საქმე და თავისი სპორტის სახეობა. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ნამდვილად მივახწევთ შედეგს და რაც მთავარია კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დღეს სახელმწიფო სპორტის თის კურორტების განვითარების კომპანია აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ სპორტული ინფრასტრუქტურა განვითარდეს მაღალმთიან რაიონებში და ბაკურიანშიც ვიცით, რომ ძალიან აქტიური საუბარი მიდის იმაზე, რომ უნდა აშენდეს ტრამპლინები, უნდა გაკეთდეს თავიდან ეს განავითარებს რა თქმა უნდა ტრამპლინ ნახტომას, უნდა იგეგმება ყინულის მოედნის გაკეთებაც ბაკურიანში, ეს იდეალურია ფიზიკური მზადებისათვის და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი სახეობა გამოიყენებს ამას.
და თვითონ რაზეც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, რომ თბილისშიც თუ იქნება შესაბამისი არენა და მე დარწმუნებული ვარ, რომ იგი იქნება და არაშორეულ პერსპექტივაში ჩვენ შევძლებთ და უკვე კონკურენციას ეხლა ვუწევთ უკვე კონკურენციას ისეთ განვითარებულ ქვეყნებს, როგორც გერმანია, მაგალითად როგორც საფრანგეთია, და ჩვენ ფრანგ სპორტსმენსაც ვაჯობეთ, იქ უკრაინელსაც ვაჯობეთ მათ შორის და გერმანელსაც და სხვადასხვა ისეთი განვითარებული, ჩამოყალიბებული ქვეყნებს, რომლებსაც ეს სახეობები განვითარებული აქვს და არა ერთი მოედანი აქვთ საციგურო, არამედ თითქმის ყველა ქალაქში შეიძლება ზოგიერთში 2-2 და 3-3-იც კიდე. ასე რომ ჩვენი პოტენცია ალი შესაბამის ხელშეწყობის შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, რომ შედეგს არ დააყოვნებს. Ну, რა თქმა უნდა, ამას ძალიან დიდი შრომა ჭირდება, რაზეც მე დამერწმუნება ჩვენი ფედერაციის წარმომადგენელი ქაბატონი მაკა, პრეზიდენტი, რომ ისინი ძალისხმევას არ დაიშურებენ ამისთვის, რომ განავითარონ ეს სახეობა. შესაბამისად, ჩვენც მზადა ვართ, რომ მაქსიმალურად გვეჭი დავ. ინფრასტრუქტურა გასაგებია, მაგრამ იგივე თუნდაც ზამთრის ოლიმპიური თამაშების მონაწილეობისთვის ალბათ ეს აღჭურვილობაც მთლიანად სახელმწიფო პროგრამით იქნება და ვთქვათ, გათვალისწინებულ და მათ ეკნებათ ყველა პირობა, თუნდაც ინვენტარის თვალსაზრისითაც, რომ ეს პრობლემები არ იყოს. დიახ, გეთახმებ, ზუსტად ეს არის იმ ზამთრის სპორტის განვითარების პროგრამის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, რომ რა თქმა უნდა აღჭურვილობა, ვიცით, რომ ზამთრის სპორტი საკმაოდ ძვირიანი სიამოვნება, საკმაოდ ძვირი ღირს აღჭურვილობები. როგორც ფიგურულ ციგურაობა შეიძლება ვიღაცას ეგონოს, რომ რა მარტო ციგურია, ეს არ არის, იქ ძალიან ბევრი კომპონენტია, ძალიან ბევრი დეტალი, ის ფორმაც კი საკმაოდ ძვირად ღირებულია, შეიძლება ზოგიერთისთვის შორიდან რომ შეხედოს ჩვეულებრივი ფორმა ეგონოს, მაგრამ ყველაფერს თავის სპეციფიკა და თავისი საკმაოდ ისეთი სოლიდური ღირებულება აქვს. მაგრამ მე არ შემიძლია ის ადამიანებიც არ ვახსენო აქ, რომლებიც თავისი ენთუზიაზმითაც ეხმარებიან ჩვენ სპორტსმენებს სხვადასხვა სპორტის სახეობებში. ეს ფიგურული ციგურაობა იქნება, ტრამპლინიდან ხტომა იქნება, საციგურაო სპორტი იქნება, ეს სპონსორობა აუცილებელია. ზოგს არანაირი ინტერესი სპონსორობის არ გააჩნია, მაგრამ თავისი სიყვარულის გამო, თავის ქვეყნის მიმართ, სპორტსმენების მიმართ თვითონ აკეთებს ამას საკუთარი შეხედულებით და მე აქედან მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამ ადამიანებს. და რასაკვირველია, იმ პროგრამებთან ერთად რაც ყველაზე დიდი პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში, ეს არის სპონსორობის ინსტიტუტი. საერთოდ ძალიან გვიჭირს ჩვენ სპონსორების ძიება, მათ შორის ოლიმპიურ კომიტეტსაც. და აქედანაც მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც წლებია უკვე ოლიმპიურ კომიტეტს გვერდში უდგას და ჩვენი სპონსორები არა, თუმცა ეს ნამდვილად მცირედია და ცოტა, და მინდა ვუთხრა რომ ჩვენს პოტენციური სპონსორებს, რომ ამაზე კარგ სფეროში ისინი ფულს ვერ დააბანონ. თუმცა ალბათ ძალიან მალე მოგვარდება ეს პრობლემაც და უკვე კანონიც იქნება იმის გარანტი, რომ ბიზნესმენი, რომელიც სპორტში ჩადებს, ფულს იქნება რაღაც ეტაპზე დაცული. ვიმედოვნებ, ამაზე ჩვენ ძალიან ბევრი გვისაუბრია, რომ კანონიც ამ სტუდიაშიც არაერთხელ უსაუბრიათ, კი ბატონო. შესაბამისად უნდა დაიხვეწოს, რომ мотиваცია გაუჩნდეს ბიზნესმენს, რომ მან დააბანდოს თავისი თანხები სპორტში. და მე ეს ყოველთვის ამას აღვნიშნავდი, რომ სპორტი არ არის ის, რომ დაუშვათ ადამიანს ეხვეწები იმისთვის, რომ ჩადოს ფული. ეს უნდა იყოს მისთვის საფიანი შესაბამისად, იმიტომ რომ როდესაც ჩვენი სპორტსმენი წარმატებას მიაღწევს და ის ახსენებს იმ კომპანიის სახეს, რომ ის მას გვერდში უდგას, ეს მისთვის დამერწმუნეთ, რომ ძალიან საფიანი სარეკლამო გარიგება იქნება საბოლოო ჯამში და არა დაუშვათ ისე უბრალოდ ჩადებული თანხა სპორტის განვითარებაში. ალბათ ამ შეგნებამდეც, ამ სოფხედველობამდეც მივა ჩვენი შესაბამისი პოტენციური სპონსორები ივლენ და იმედი მაქვს, რომ უფრო გაიზრდება მათი ჩართულობა სპორტის განვითარებაში. ქავატო მაკა, ნელ-ნელა სრულდება ჩვენი გადაცემა და მე მინდა თქვენდა ნიკას კითხოთ, რამდენად ჩართული ხარ ნიკა, ვთქვათ მუსიკის, ბატონ მამამუკამძანა, რომ ფორმაც ძალიან მნიშვნელოვანია ფორმის შერჩევაში, თუ ეს ყველაფერი მწვრთნელზე ვთქვათ და აი ამ შობელზე არის მინდობილი, თუ აქტიურად ხარ ჩართული? ფორმას ის უფრო მწვრთნელი მირჩევს და მუსიკას ის მეკითხება რომელი მოგწონს და მე რომელიც მოწონს, რამოდენიმე მუსიკას მიუტან და შეარჩევს, თვითონ არჩევს თვითონ.
Kautoma, komodit თქვენ ძალიან რამდენად მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი? Არ ერთხელ გვისაუბრია და კიდევ. Ძალიან მნიშვნელოვანია და ამ შემთხვევაში ნამდვილად ჩვენს დამწვრთნელის პრეროგატივას სპორტსმენს უტოვებს, იმიტომ რომ სპორტსმენი უნდა გრძნობდეს იმ მუსიკას, რომლის ქვეშაც უნდა შეასრულოს პროგრამა. ორივე გამოსასვლელი პროგრამა მოკლედ და თავისუფალის ნიკას შერჩეულია და ძალიან წარმატებით, ფიქრობ რომ ძალიან უხდება და მთელი გულით ასრულებს. ამიტომ მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ცნელმა შეიძლება შეარჩიოს მუსიკა, რომელიც სპორტსმენისთვის არ იქნება შინაგანად მიღებული და რა თქმა უნდა ეს აუცილებლად აისახება შესრულებას. ბატონო, თებერვალი ჩვენთვის და ნებისმიერი ქართველი გულშემატკივრისთვის არის საკმაოდ მტკივნეული თვე, საუბარია ნოდარ ქუმარიტაშვილზე სამწუხაროდ, მაგრამ აი ნიკას წარმატება, ყველა იმ ადამიანის წარმატება, ვინც ამთრის სახეობაში მოიტანს გამარჯვებას, იქნება იმის გარანტი, რომ ნოდარ ქუმარიტაშვილის აი შრომა, ეს ძალისხმევა არასდროს არ დაიკარგება და ყოველთვის მოიტანს შედეგს. რა საკვირველია, ესე იქნება, ჩვენ მართლაც ვერ ვივიწყებთ, ალბათ ვერც ვერასდროს ვერ დაივიწყებს ქართველი ერი ამ ტრაგედიას, რაც მართლაც ძალიან რთული იყო თითოეული ადამიანისთვის, არა მარტო ქართველისთვის, ყველა იმ ადამიანისთვის, ვინც საერთოდ სპორტშია ჩაბმული. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ რიოს ოლიმპიურ თამაშებზე საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ძალისხმევით ბატონმა ტომას ბახმა, პრეზიდენტმა საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტისა, ოლიმპიურ სოფელში გახსნა ოლიმპიადაზე დაღუპული სპორტსმენების მემორიალი. და რა თქმა უნდა ჩვენ იქ ვიყავით, ვესწრებოდით ამ ღონისძიებას და ეს მართლაც ამაღელვებელი იყო ეს მომენტი. მინდა ვთქვა, რომ უამრავი ადამიანი, რომელიც ჩამოდის ბაკურიანში, აუცილებლად მიდის ნოდარის საფლავთან და მინდა ვთქვა, რომ ის არის რაღაც ერთგვარი სამწუხარო მემორიალი აი ამ დიდი ტრაგედიისა და მიდიან იქ აფასებენ, პატივცემენ მის ხსოვნას და მე იმედი მაქვს, რომ შევძლებთ ჩვენ რომ ბაკურიანი კიდევ უფრო გავაცნოთ, ვინაიდან ნოდარის წასვლამ ამ ქვეყნიდან მიცა მოტივაცია საერთაშორისო ციგის ფედერაციას, რომ მას შესაბამისი სახსრები გამოეყო ჩვენი ციგის ფედერაციისათვის და ისინი ყოველწლიურად საკმაოდ ნორმალურ თანხას იღებენ ამ სპორტის განვითარების სფეროში. და ეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნოდარმა თავისი სიკვდილით განაპირობა ამ სპორტის განვითარება. მიუხედავად იმისა, ამას ჩვენ რა თქმა უნდა არავინ არც ვინატრებდით და არც ვიფიქრებდით ამას, ჩვენ გვერდშია ის ჩვენთან ერთად ყოფილიყო და ჩვენ დავხმარებოდით ამ სპორტის განვითარებას, თუმცა კიდევ ამბობ, რომ ამ პატარა ბიჭმა შეძლო და თავის სიტყვას დღესაც კი ამბობს ამ სპორტის განვითარებაში. გავატომაკა, ბოლო სიტყვა. ფაქტიურად თქვენ კიდევ ერთხელ გილოცავთ ნიკას წარმატებას და რას უნდა ველოდოთ შემდგომი ტურნირიდან? ერთგვარი ანონსი წარგიშვებთ ნიკას შემთხვევაში თუ ზოგადად ჩვენ. ზოგადად ჩვენ ახლა იუნიორთა მსოფლიოზე მივემგზავრებით და მე ვისურვებდი, რომ ათეულში მოხვედრილიყვნენ ჩვენი სპორტსმენები, რაც განაპირობებს იმას, რომ ისინი დამატებით ლიცენზიას მოუტანენ მომავალი იუნიორთა მსოფლიო ჩემპიონატისთვის უკვე მათ მომდევნო თაობას. იმეც ვიტოვებ, რომ ირაკლი მაისურაძეც და ჩვენი ახალგაზრდების მოცეკვავით და წყვილი გიორგი რევია და ევა ხაჩატურიანიც, მათთვის ეს დებიუტი იქნება, რომ წარმატებით იასპარესებ. დიდი მადლობა და კლავ გელით სტუდიაში უკვე მორიგი მედლებით, მორიგი წარმატებები და კიდევ ერთხელ მადლობა ნიკა, რომ ხარ ესეთი გამორჩეული, განსაკუთრებული და გელით კიდევ ძალიან ბევრი მედლით. მადლობა ბატონო მამკა, რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე უკვე 22 საათზე და 20 წუთამდე მშვიდობები ჩვენს მსმენელს და ამ დროს დღის სპორტის ახალი ამბების შესახებ ვისაუბრებ. ესტაფეტა. ელენე ბილიხოძის სპორტული ток-შოუ. ესტაფეტა.